Specialuri Gildo, hello nevis corumi. Mertva gagi marjot, da zalian didi madloba qvela prisnis. Მოღვაწეს, იმიტომ რომ საქართველოს კულტურა წარმოუდგენელია სასიმღერო. ბატონ აზორის გარეშე და ღმერთმა საქართველოს მისი თავი მოულინა, როგორც აი მედროშე ქართული სიმღერის მუსიკის და განვითარების და ძალიან მოხარული ვარ, რომ ესეთ ადამიანთან ერთად აღმოჩნდი. Hobby festival, ძალიან დიდი გზა გამოვიარე, ვიყავი თითქმის ალასკასთან გასტროლებზე და იქიდან წამოვედი პეტერბურგით, თბილისში და თბილისიდან ხობში. Და მოხარული ვარ, რომ ეს ფესტივალი ტრადიციულად გრძელდება და ესეთ შესანიშნავ სახეს იღებს. Ჩვენ ყველა ფესტივალის შემდგომ ვაანონსებდით მომავალი ფესტივალის პროგრამას. Და ორი წელიწადი მიდიოდა მუშაობა ამ პროგრამაზე. Ამჟამად გადავწყვიტეთ, რომ ახალი ფესტივალის პროგრამას არ ვაანონსებ. Შევთავაზეთ დღეს პრეზენტაციაზე თუ დაინახეთ საზოგადოებას, რომ თვითონ მოგცემ თავიანთი წინადადებები. Რა წინადადებას მოგცემ, დავიწყეთ მზადებას ახალი წლიდან, რომ მომავალი ფესტივალისთვის, მომავალი ორი წლის განმავლობაში ვიმუშაოთ და მომავალი ფესტივალისთვის იქნება ეს პროგრამა. Ჩვენ ჩამოვედით მეგრული სიმღერების ხობის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც ძირითადად თამარ გვერდითელ და ანსამბლ რუსთავს ეძღვნება. Da, ჩვენ ვართ ზიუ ანსამბლ ზიურის მე-7 მე-8 თაობა და პირადად მე შევასრულე თამარ გვერდითელის ერთ-ერთი ძალიან საყვარელი სიმღერა, სახელად მარიონეტები. Ეს ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო იყო და იმედია მოეწონა ჩემი შესრულება.